ეს ყველაფერი 6 ნოემბერს სააპელაციო სასამართლოს ჭიშკართან იმ დროს ხდებოდა, როდესაც სააპელაციო კოლეგიამ ერთდროულად 26 საჩივარს განიხილავდა. თავდაპირველად სხდომაზე მხარეებსაც არ უშვებდნენ, მოგვიანებით კი დაუშვეს. მათ სააპელაციო სასამართლოს დარბაზებში უპრეცედენტო დიდი 24 საათის გატარება მოუწიათ. სააპელაციო სასამართლოს დაწყვეტილება ქალში საბოლოოდ არ შეშიდება. ოცდაოთხ საათიანი პროცესის მიუხედავად, ერთდროულად 26 საქმეზე გადაწყვეტილების გამოსაცხადებლად, კოლეგიის თავმჯდომარეს 2 წუთზე ნაკლები დასჭირდა. ამის შემდეგ დარბაზი სამივე მოსამართლემ განმარტების გარეშე დატოვა. მათი დასკვნით აღმოსავლეთ საქართველოში არჩევნები უნაკლოდ ჩატარდა და დარღვევის არც ერთი ფაქტი არ არსებობს. ასევე გააუქმეს მოსამართლე ხუჭუას გადაწყვეტილება თეთრი წყაროსა და წალკის უბნების ბათილობის შესახებ. ის რომ კლანის წევრებმა სამართლებრივი პროცედურების დარღვევით ქართული ოცნების მიერ 2 მილიონი ადამიანისთვის არჩევნების მოპარვა სულ რაღაც 2 წუთში დააკანონეს, არავისთვის გასაკვირი არ ყოფილა. ყველანაირი სტანდარტი დაარღვიეს, მაგრამ ამაზე იმიტომ წავიდნენ, რომ სასურველ შედეგებს მიაღწიან და შეიძლება ითქვას, რომ მართლა ყველაფერი იკადრეს, ანუ სასამართლოს რაც შეიძლება დაეკადრა, ყველაფერი იკადრეს, ანუ ჩატარეს ღამის პროცესები, გადადეს პროცესები, გაერთიანეს საქმეები, დაარღვიეს ვადები და მიიღეს ცუდი გადაწყვეტილებები. ეს ხალხი არის სპეციალურად ჩერჩეული ამ საკითხ ისთვის ნახეთ კიდეც რომ გაერთიანეს უამრავი საქმეები, რომ სულ რამოდენიმე მოსამართლე ყავთ, რომელიც მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები შეიძლება მიიღოს. ისინი არ არიან ინდივიდუალური მოსამართლე, მათ აქვთ ამოცანის პასუხი, იციან რა უნდა გადაწყვიტონ და მთელი ეს 24 საათი მოანდომებს მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ მიეყვანათ ამ პასუხამდე. ვლადიმერ ხუჭუას გადაწყვეტილების შემდეგ ხელისუფლებისთვის განგაშის სიგნალი ჩაირთო და იმის შიშით, რომ სხვა მოსამართლეებსაც სამართლიანი გადაწყვეტილება არ მიეღოთ, რეჟიმმა საარჩევნო დავების გადაწყვეტა მორჩილ და კლანთან აფილირებულ მოსამართლეებს მიანდო. კოლეგიას დავით ახალბედაშვილი ხელმძღვანელობდა, მის გვერდით კი გოჩა დიდავა და სისტემის მსახურებაში არაერთხელ მხილებული დიმიტრი გრიტიშვილი ისხდნენ. მიუხედავად იმისა, რომ თავმჯდომარე ახალბედაშვილი იყო, ეჭვი არავის დარჩენია, რომ რეალურად პროცესებს დიმიტრი გრიტიშვილი მართავდა. ხედავდით, რომ აქტიურობდა არა სხდომის თავმჯდომარე, არამედ ჩოლებრივი მოსამართლე, რომელიც დამხმარე უნდა იყოს ამ საკითხში და არა მთავარი ფიგურა. მაგრამ დავალების შემსრულებელი დავინახეთ ვინ იყო? დიმიტრი გურიტიშვილი საზოგადოებისთვის კარგად ცნობილია, როგორც უკანონო გადაწყვეტილებების მიმღები. გურიტიშვილის აცილებას მხარე ითხოვდა, თუმცა ეს მოთხოვნაც არ დაკმაყოფილდა. მისი სახელი დიდი ხანია დაკავშირებულია ეგრეთ წოდებულ სასამართლო კლანთან. ყოველთვის გამოირჩეოდა კლანის გადაწყვეტილებების ერთგულებით და რეჟიმის პოლიტიკის გატარებით. მეტიც, საზოგადოებას ახსოვს, თუ როგორ ეძებდა სასამართლოს ნაცვლად კლანს არასამთავრობო სექტორში და მათ თავდასხმითაც კი დაემუქრა. ამიტომ თავიდანვე არსებობდა მოლოდინი, რომ კოლეგია არასამთავრობოების სარჩელზე სწორედ ასეთ ცრუ განაჩენს გამოიტანდა. ეხლა გეკითხებით, სად არის კლანი, სასამართლოშია კლანი თუ არასამთავრობო სექტორში? თუ დავინახავ მე საფრთხეს, რომ მისი ქმედება, მისი პოზიციონირება განცხადება იქნება თუ სხვა საფრთხეს უქმნის სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობას, მე ამაში ვხედავარ, ეს არის ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. თავდაცვითი რეჟიმი და სასამართლო ხელისუფლება ჩათვალეთ, რომ გადადის თავდასხმით რეჟიმზე. ჩვენ რა თქმა უნდა ამ მართაჯულების მდგომარეობის ფონზე, რაც საქართველოში გვაქვს, არ ქონდა იმის მოლოდინი, რომ რაიმე დადებით შედეგს მივიღებდით სასამართლოსგან, თუმცა რა თქმა უნდა მცირე იმედი იმის მაინც არსებობდა, რომ ხალხი და მოსამართლეები დაინახავდნენ იმას, რაც რეალურად 2 მილიონზე მეტმა ადამიანმა დაინახა არჩევნებზე 26 ოქტომბერს, რომ მართლაც იყო ხმის ფარულობის უფლება დარღვეული და პრინციპი დარღვეული. დიმიტრი გურიტიშვილი ასევე იყო ერთ-ერთი მოწინააღმდეგე მოსამართლეების ვეტინგისა, ანუ კეთილსინდისიერების ტესტის ჩაბარებისა. სავარაუდოდ იმიტომ, რომ გაუჭირდებოდა აეხსნა, თუ როგორ ააშენა უზარმაზარი აგარაკი 2500 კვადრატულ მეტრზე ბულაჩაურში 10000 ლარიანი ხელფასით. ჩვენთვის ეს არჩენს რასაკვირველია იჭებს, იმიტომ რომ თუ კი რამდენიმე მოსამართლე განიხილავდა, უფრო მეტი მოსამართლე განიხილავდა ამ საქმეებს და უფრო მეტ მოსამართლეს ეხებოდა ამ საქმეებთან შემხებლობა და გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობა, რასაკვირველია, უფრო მეტი იყო ალბათობა იმისა, რომ რომელიმე მოსამართლეს, მსგავსად თეთრიწყაროს რაიონული სასამართლოს მოსამართლისა, მიეღო კანონიერი გადაწყვეტილება. 24 საათიან პროცესზე კოლეგიამ ხუჭუას მსგავსად ექსპერიმენტიც ჩაატარა. ახმადი იყო თუ არა ხმის მიცემისას მოქალაქის არჩევანი. თუმცა ამჯერად ექსპერიმენტს ცესკოს დატრენინგებული წარმომადგენელი გაუძღვა. თავად გურიტიშვილმა კი ოპერატორს ამ პროცესის ვიდეო გადაღების შეწყვეტისკენ მოუწოდა. ამის მიუხედავად კარგად გამოჩნდა, თუ როგორ ჟონავდა ფურცლიდან მოქალაქეების არჩევანი. მას შემდეგ, რაც ამ ადამიანებმა, ასე ვთქვათ, შეაცვლეს რამდენიმე ბიულეტენი კონვერტში, თავად სხდომის მომხსენებელმა მოსამართლემ დავით ახალბედაშვილმა
მამა დაიჭირა კონვერტი ხელში და შეაცურა ეს ბიულეტენი ჩვენი დიდი პროტესტის და დიდი ასე ვთქვათ ხმაურის ბრჭყალებში შემდეგ რომ აი ეს ადამიანი განსხვავებულად აცურებს ბიულეტენს და ეს წესი ასე არ ყოფილა დადგენილი. ამის შემდეგ სხდომის მომხსენებელმა მოსამართლემ თავად შეაცურა რაღაც მომენტში ეს ბიულეტენი აპარატში და ჩვენმა არაერთმა კოლეგამ დაინახა როგორ გამოჩნდა გაფერადებული წრე და როგორ ჩანდა რომ აღქმადი იყო კონვერტის ბიულეტენის რა ნაწილი ჰქონდა გაფერადებული ამ შემთხვევაში ბიულეტენზე დავით ახალბედაშვილს. ამის მიუხედავად ჩვენ ჯერ მოვისმინეთ მოსამართლეებისგან და ამ პროცესს ასევე თვალყურს ადევნებდა ბატონი გურიტიშვილი. კოლეგიის გადაწყვეტილებაზე გვინდოდა თითოეული მისი წევრისთვის გეკითხა, თუმცა მედიას თითქმის ყველა მათგანი დაემალა. ჩვენს ზარს მხოლოდ ბოჭა დიდავამ უპასუხა, მაგრამ დასმულ შეკითხვებზე პასუხის გაცემა არის უარყო. ხომ არ უკავშირდებოდა ეს ბატონი ხუჭუას მიღებულ განაჩენს? კომენტარს ვერ გავაკეთე. ბატონო გოჩა, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია. კოლეგიაში იყო მოსამართლე თამარ ონიანიც, რომელსაც დიდავას მსგავსად ჩვენ დასმულ შეკითხვებზე პასუხები არ ჰქონდა. ვინც მიჩვეული არის თქვენთან კომენტარების მიჩნევას, შეგიძლიათ მას მიმართოთ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით კომენტარს და ვერ მიგვცით. საარჩევნო დავების საქმეზე ერთ-ერთი კოლეგიის თავმჯდომარე ერთდროს უზენაესი მოსამართლეობის კანდიდატი ილონა თოდუა იყო. მოსამართლე, რომელმაც იუსტიციის უმაღლეს საბჭოზე გასაუბრებისას ვერ უპასუხა შეკითხვას, თუ რა ფორმით შეიძლება ხალხი იყოს ხელისუფლების წყარო. ანუ მოსამართლე თოდუას არჩევნების მნიშვნელობა იმ თავითვე არ ჰქონდა გააზრებული. მათთან დაკავშირებით უამრავი კითხვები არსებობს საზოგადოებაში. დავუშვათ, თუ კი ვსაუბრობ ჩვენ ილონა თოდუაზე, ან თუნდაც თამარ ონიანზე, ორივე შემთხვევაში ბუნებრივია რომ სერიოზული ეჭვებია რომ ისინი არიან სწორედ აფილირებული კლანთან და ასრულებენ მათ დავალებებს. იმიტომ რომ ისინი წლების წინ იყვნენ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრები სხვადასხვა დროს და მათი საქმიანობა სწორედ აი ამას უკავშირდებოდა რომ ხარს უჭერდნენ კლანურ გადაწყვეტილებებს. მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციაში და არასამთავრობო სექტორში თვლიან, რომ პროცესებს ნებისმიერ ინსტანციაში ქართული ოცნება მთლიანად აკონტროლებს, უკვე მიდის მუშაობა საკონსტიტუციო სარჩელზე, რათა გასაჩივრდეს ეგრეთ წოდებული კლანის მიერ ნაკარნახევის სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება. თუმცა იმედი იმისა, რომ რომელიმე ინსტანცია სამართლიან გადაწყვეტილებას მიიღებს, ოპოზიციაში არ აქვთ. არ გვაქვს ჩვენ მოლოდინი არც საკონსტიტუციო სასამართლოსგან, სხვათაშორის, მაგრამ ჩვენ უნდა შევძლოთ ყველა სამართლებრივი ბერკეტის გამოყენება, რასაც ჩვენი მოქმედი კანონმდებლობა და კონსტიტუცია იძლევა და ამ ბერკეტებს ჩვენ ყველას გამოვიყენებთ. სააპელაციო სასამართლო ბოლო ინსტანციაა, სადაც შესაძლებელია ოცნებისმიერ მოპარული არჩევნების და საარჩევნო დარღვევების გასაჩივრება. საქმეები სავარაუდოდ სტრასბურგში წავა, თუმცა საქართველოს რუსულ ვექტორზე გადასული ხელისუფლებისთვის წყალგამყოფი არც ეს იქნება. ივანიშვილი საქართველოს მოსახლეობას სხვა გზას არ უტოვებს. ხმის დაცვა და პასუხის მოთხოვა მოპარულ არჩევნებსა და სხვა დანაშაულებზე, რომლებიც ოლიგარქის რეჟიმმა 12 წლის მანძილზე ჩაიდინა, ხალხს ქუჩაში მოუწევს.